ეს ამბავი, რომ დიმიტრი ხუნდაძე ან დაჩი ბერაია არიან რაღაცა სპარტაკი და უილიამ ვოლასი, რომლებიც აუჯაყდნენ დიდ იმპერატორს. Ну, ეს ისეთი მითია, რომელიც არ ვიცი, რამდენად მიამიტი უნდა იყო, რომ ამ მითის დაიჯერო. ადამიანები, რომელთა ბიოგრაფია შექმნა ბიძინა ივანიშვილმა. ხო, საქმე არა გვაქვს აქ მართლა ნელსონ მანდელასთან და მაჰათმა განდისთან. არა, ესენი არის ყოველთვის იყვნენ ორგანული ნაწილი ამ შემადგენლობის, ამიტომ ეს რომ აჯანყება ნამოხია, რა თქმა უნდა, სასაცილოა. ეს არის მართლაც სასოწარკვეთის ნაბიჯი. იმიტომ რომ არა მგონია რომ არა სასოწარკვეთა და პანიკური შიში არჩევნების წაგების მართველი პარტია წასულიყო ამ დონის კრიტიკაზე, ამ დონის იარლიყებზე და ამ დონის უკმაყოფილებაზე, რომელიც ამ ნაბიჯმა გამოიწვია. ეს იყო ჯოკერი, რომელიც ხალხის დასაწყნარებლად იყო გამოყენებული იმ სასოწარკვეთის ფონზე, რომელშიც ხელისუფლება იყო. მოგეხსენებათ, რომ საათების განმავლობაში ხელისუფლებიდან ხალხს უბრალოდ არავინ არ ელაპარაკებოდა. ამის ფონზე ეს ჯოკერი დაიხარჯა, მაგრამ მოგვიანებით, როდესაც გამოჩნდა, რომ ქართული ოცნება და უკვე ყველა კვლევა ამას აჩვენებს, ქართული ოცნება უმრავლესობას ვერ აგროვებს და ერთ პარტიასთან კი არა, მას ალბათ რამდენიმე პარტიასთან მოუწევს მოლაპარაკება, საერთოდ თუ მიიღებს უმეტეს მანდატებს, გადაწყდა, რომ ჯობია აიტანონ აი ეს კრიტიკა და უკმაყოფილება და ლანძღვა, ვიდრე ფაქტობრივად დაკარგონ ძალაუფლება. ამ ეტაპზე ჯერჯერობით მე მათ ტაქტიკებში ვხედავ გაათვლას ისევ სისხლიან 9 წელზე და მიშა ბუა ამ კამპანიაზე. იმიტომ რომ ხელისუფლებას არაფერი არ დარჩა სალაპარაკო ხალხთან. სოციალური პრობლემატიკა, რომელიც ყოველთვის ბევრად უფრო ჩანს ზამთარში, კარგად, გაძვირებული ცხოვრება და ამ ბოლოს ყველაფერს რომ სასამართლოს თავით რომ დავარებოთ, განათლებაში არსებული სავალალო ვითარება, აი პიზას შედეგები, რასაც აჩვენებს. ყველა სფეროში ხელისუფლებას ფაქტობრივად სალაპარაკო არაფერი აღარ აქვს. ამ ფონზე მას დარჩა ერთადერთი არგუმენტი, გათვლა არის ამაზე, რომ მოსახლეობა თუ ისევ დადგება არჩევანის წინაშე, რომ ოცნება თუ ნაციონალები ისევ ოცნებას არჩევს. თუმცა აქ ხო, ამავე დროს აქ გათვლა არის იმაზე, რომ ამ ძაფრი პოლარიზების პირობებში, ანუ ყვირილის პირობებში, აზრიანი, შვიდი, დალაგებული ოპოზიციური ძალა ვერ გამოჩნდება და არ გაჩნდება. მე განზრახული მაქვს, რომ პრინციპულად ვისაუბრო იმ საკითხებზე, რა საკითხებიც ხალხს აწუხებს. ამ პირობებში ეს ყეფა სხვადასხვა ხმების არის უბრალოდ ტაქტიკური მანევრი, რომ კი არ ველაპარაკოთ გაძვირებულ წამლებზე და ჩავარდნილ განათლებაზე. მუდმივ რეჟიმში თავი ვიმართლო, მე უნდა ვიმართლო თავი თან ვანოზარდიაშვილის პარტიის წინაშე, თურმე რომ მე ნაციონალი არა ვარ. სინამდვილეში სფერო, სადაც ხელისუფლებას პასუხები არ აქვს, ეს არის მისივე ვალდებულებების შესრულება. აი ამ თემებს გაორბის ქართული ოცნება და ცდილობს, რომ მაქსიმალურად გადაგვიყვანოს რელსებიდან, თუ ჩვენ ვილაპარაკებთ, აბა რა გაკეთდა სასამართლოში, აბა რა გაკეთდა სოციალურ სფეროში, აბა რა გაკეთდა ჯანდაცვაში, რა გაკეთდა განათლებაში, აქ არის სრული დუმილი. და თუ ჩვენ გავაგრძელებთ ამაზე საუბარს, უკვე მეორე ხარისხოვანი იქნება, ვინ გაისეირნა კიევში თუ ამსტერდამში, რაც არის ქართული ოცნების დღესდღეობით. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც რთულია ახალი ჯგუფებისთვის გამოჩენა, ეს არის რადიკალიზებული პოლიტიკური ველი. ანუ შეხედეთ, ორი ადამიანი რო ქუჩაში ჩხუბობს, აი როგორც ხდება ხოლმე ჩვენ ქუჩაში, ხო, ორმა ადამიანმა ერთმანეთზე გაილაშქრა გინებით და წივილ-კივილით. ამ დროს შვიდი მოქალაქის ადგილი აქ არ არის დარჩენილი, არ არის. ეხლა წარმოიდგინეთ, ხო, რეალურ სიტუაციაში რა ხდება ხოლმე. შვიდი მოქალაქის ადგილი ამ დაპირისპირებაში არ არის.
ამას აკეთებს დღეს ქართული ოცნება, რომელიც სრულიად ხელოვნურად ცდილობს აი ამ გადაგდებით მათ შორის. კიდე სხვა ესეთი ძალიან თავხედური ნაბიჯებით ეცდება, რომ შექმნას ველი, სადაც არის ორი მოჩხუბარი მოქალაქე და სადაც დალაგებული, მომავალზე ორიენტირებული მოქალაქეების ადგილი არ იქნება. თუმცა სინამდვილეში აი თუ გადავხედავთ ჩვენ ყველა კვლევას, ყველა აჩვენებს რომ კვლევა აჩვენებს რომ ჩვენ მოქალაქეებს ეს ორი ძალა მოყიჭდა. ანუ აი ეს ჩხუბი რომელსაც ხალხი უყურებს, იწევს რას? ალბათ უფრო დიდი პრობლემა რა არის? რომ ვიღაცეები, რაციონალური მშვიდი მოქალაქეები, რომელთაც უნდათ უკეთესი ცხოვრება, უბრალოდ სახლში დაჯდებიან. ქართული ოცნების გათვლა ზუსტად ეგ არის. ეს ორი ძალა თუ დარჩება მოედანზე, ოცნება რაც არ უნდა დაფეხვილი იყოს და რაც არ უნდა პოლიტიკურად რაც არ უნდა გაკოტრებული იყოს, აი იმ კადრების მთელი სერიით და მოსყიდვით აუცილებლად, რომელიც მიღებული ფორმაა უკვე, მოსყიდვით ხელისუფლებაში დარჩება. ანუ მთავარი რა არის? შუა მაინც გაჩდება, იმიტომ რომ მომხმარებელში ამის დაკვეთა არსებობს. აი, როდესაც კვლევაზე აჩვენებს, რომ 50%-ის ინტერესს არც ერთი პარტია არ გამოხატავს, ეს ნიშნავს, რომ ადამიანები მზად არიან სხვა ტიპის პოლიტიკური ცხოვრებისთვის. ჩვენი ქვეყანა არ არის თავისი გეოპოლიტიკური მდგომარეობით არც ბრაზილია და არც რუსეთი, რომ მისთვის არ იყოს ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე საერთაშორისო წნეხი. ეს ესეთი ქვეყანა არ არის. აქ ისტორიულად ძალიან მნიშვნელოვანია და ჯერ პირველი რესპუბლი განო დავიწყოთ, ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო კონტექსტი და საერთაშორისო მხარდაჭერა. ამიტომ ელჩების ჩართულობა ამ საკითხში, ელჩებისა, რომლებიც მიხვდნენ, რომ მართლა ძალიან ძიმე პოლიტიკურ სიტუაციაში აღმოჩნდებით ჩვენ მალე, ძალიან მნიშვნელოვანია. არ ამგონია, რომ ეს იყოს მხოლოდ ფორმალური დიალოგი. წნეხი უნდა გაგრძელდეს, შიდა წნეხიც უნდა გაგრძელდეს და საგარეო წნეხიც უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ პოლიტიკურმა ძალამ, რომლის მთავარი საქმიანობა რა არის? დაპირება, ხო? ანუ პოლიტიკური ძალას მთავარი სანამ ის არის დაპირება და დაპირების შესრულება, ანუ ხედვის წარმოქმნა, დაპირებებისგან შედგება და როდესაც პოლიტიკური ძალა მთავარ მისიაზე ამბობს უარს, აი ამ საუკუნის აფიორით, რა თქმა უნდა წნეხი ძალიან მნიშვნელოვანია. მეც ვისურვებდი კიდევ ნეტავ გლობალური კონტექსტი არ იყოს ისეთი არეული, როგორიც არის და მეტად ეცალოს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ჩვენთვის. დღეს უბრალოდ ისეთი სიტუაციაა, ისეთი გლობალური კონტექსტი, ისეთია რუსეთის როლი, ჩინეთის როლი, ამერიკის შეერთებულ შტატებში თვითონ საარჩევნო ვითარებაა და საარჩევნო წელია. თორემ რაც მეტი საერთაშორისო წნეხი იქნება, მით უფრო ანგარიშვალდებულად იქნება ჩვენი ხელისუფლება თავს. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და სულ ამას ვიძახი, რომ ეს კი არა სულ რო დააწესონ, რომ არჩევნებზე ასკენკილით უნდა მიხვიდეს საარჩევნო უბანში, ამ არჩევნებს მაინც წააგებს ქართული ოცნება. ეს არის როგორი გამოცდილება, იცით? აი რა ვიცი მე, აი რომელსაც არც მაშინ არ ჯეროდა ნაციონალურ მოძრაობას 2012 წელს და მანამდე კიდე ვარდების რევოლუცია რო ქონდა, არც წინა ხელისუფლებას ედუარდ შევარდნაძის მთავრობას ამის არ ჯეროდა, მაგრამ რო გავიხსენოთ პირველი რესპუბლიკა, ეს არის ყველაზე კარგი. სოფელი სოფელზე ჯანყდებოდა გურიაში რუსეთის იმპერიის ჯარების წინააღმდეგ. აი წარმოიდგინეთ, რუსეთის იმპერია და გურულების სოფლები, ხო? აი რამხელა და ყოველთვე ჯანყი იყო. იმიტომ რომ აქ თვითონ ქვეყანა არის ისეთი, სადაც გრძელვადიანად ავტორიტარიზმის დამყარება უბრალოდ შეუძლებელია. ამიტომ რაც არ უნდა, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ სამართლიანი არჩევნებისთვის, იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს უნდა დავამყაროთ. არც წინა ხელისუფლებამ არ შემოიღო ესეთი არჩევნები, არც ამ ხელისუფლებას არ აწყობს, მაგრამ თავარი მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ საბოლოო ჯამში მართლა სურო დაგვავალნო, რომ ასკენკილით უნდა მიხვედეთ საარჩევნო უბნებზე, მაინც ოპოზიციური განწყობა ამ არჩევნებს მოიგებს. ცალსახად ჩვენ ვხედავთ
მართველობის ძალიან მახინჯ ფორმას და ეს ამას ალბათ კლანური მართველობა ქვია, რომელსაც ჩვენ მივყავართ აი 60-იანი წლების ლათინური ამერიკის ქვეყნის მართველობის სტილამდე. ამაზე თავის დროზე საუბრობდა სხვათაშორის ზურაბ ჟვანია, ძალიან კარგი ინტერვიუ აქვს, სადაც ამბობს, რომ აქ თუ არ იყო კანონის უზენაესობა და წესრიგი, ეს იქნება ლათინური ამერიკის ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც უბრალოდ კლანების დაპირისპირებით ნაწილდება ყველაფერი. ეს საშიშროება გვაქვს ჩვენ ყოველთვის ზურგს უკან, ანუ სულ უნდა ვფიქრობდეთ ამაზე, რომ იქით არ წავიდეთ, და ეს საშიშროება არის დღეს ნამდვილად, რომ აი კლანების დაპირისპირების მეშვეობით, გარიგებებით, სადაც მთავარი არის, მთავარი კრიტერიუმი არის ერთგულება. მეტი არაფერი, ცოდნა, კომპეტენცია, პატიოს, არაფერი. მთავარი ფასეულობა დღეს სახელმწიფო სტრუქტურებში არის ერთგულება, ერთგულება ერთი პირისადმი, რა თქმა უნდა, და ერთგულება ამ პარტიის სამარადჟამოდ მართველობისადმი. ეს არის ძალიან საშიში, ეს არის სახელმწიფოს მიტაცება, ნუ ეს არის მიზანმიმართულად იმ ძალიან ფაქიზი და მყიფე სახელმწიფო ინსტიტუტები ქონდა. ჩვენ ხო არ გვაქვს ასტრიანი დემოკრატია? აი ამ სახელმწიფო ინსტიტუტების გამოშიგნა, აი ნელ-ნელა გამოშიგნა. ჯერა სახელმწიფო ინსტიტუტები ავაშენეთ აქამდე, და რაც ავაშენეთ, იქაც მინისტრი მინისტრი არ არის, მოადგილე მოადგილე არ არის, დეპარტამენტის უფროსი დეპარტამენტის უფროსი არ არის, და მინდა გითხრათ, ახალი ტერმინი შემოვიდა საერთოდ პოლიტიკის სლენგში. აი ეს საოცრება არის, სამ ტერმინს ქვია ქოთანი. ეს არის ადამიანი, რომელიც დასვეს სამსახურში, აი ესე წყვილების ქოთანი, დადეს და მიაქვთ, მოაქვთ იქით აქეთ. ანუ ეს არის რადომაც ხალხი მიდის ქვეყნიდან, ეს არის რადომაც ბავშვები არ სწავლობენ, იმიტომ რითი უნდა უთხრა ბავშვო ისწავლე რა, რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც ადგება და ბიცამისი დაასაქმებს, რომელიც კარგ ურთიერთობაშია ვიღაცასთან ზევით. ეს არის ძალიან საშიში და მართლა ეს არის წყევლა, რომელიც აი თავის დროზე ჟურაბ ჟვანიამ გაახმოვანა და რომელიც როგორც კოშმარი ისე უნდა გქონდეს თავში. სასამართლო ძალიან ზუსტად ძალიან კარგი მაჩვენებელია, მაგალითია ამ სახელმწიფოს მიტაცებისა. ანუ თუ თქვათ, პარლამენტი იგებს რაღაც პოლიტიკური ძალა, მერე ის მართავს აღმასრულებელს, სასამართლო ზუსტად უნდა იყოს ის ადგილი, რომელიც ყველას ამას აკონტროლებს, ხო, და ზურგი არის მოქალაქეებისთვის. დღეს სასამართლო ხელისუფლება არის გადაქცეული კორპორაციად, სერვისის მომსახურების მიმწოდებელ კორპორაციად, რომელმაც ეს მომსახურება ძალიან კარგად გაუწია წინა ხელისუფლებას, კარგად თავიანთი გაგებით, და ახლა იმის მაგივრად, რომ იქ რეფორმები გაეტარებინა, იქ თქვათ რაღაცა წარმატებული დამოუკიდებელი ადამიანები შეეყვანა ამ ხელისუფლებას, ან მოსამართლეები ნელ-ნელა, ის ძველი მოსამართლეები მშვიდობიანად და ნელ-ნელა გაეშვა სახლში და ახლით ჩაენაცვლებინა, ეს სერვისი მან თავიდან ბოლომდე გადმოიბარა. გადმოიბარა ორი მიზნით. პირველი, ეს არის აუცილებლად პოლიტიკური საქმეები. მეორე, სავარაუდოდ არჩევნების შედეგების დადასტურება. ჩვენ ვიცით და ჩვენ ისტორიაში გვაქვს ამის მაგალითები, რომ საჭირბოროტო და მწვავე არჩევნები საბოლოო ჯამში შეიძლება გადაწყვიტოს სასამართლო ხელისუფლება. ან საკონსტიტუციომ, ან ჩვეულებრივმა სასამართლოებმა. და საბოლოო ჯამში ეს გასაჩივრებული ოქმები ისევ ამ მოსამართლეებმა უნდა განიხილონ. ანუ ის, რაც ოცნებამ გააკეთა სასამართლოსთან მიმართებაში, არავითარი კავშირი არ აქვს კანონის უზენაესობასთან. ეს არის აი მერჯერი. ეს არის დიდი კორპორაციის მხრიდან ერთი კორპორაციის შესყიდვა, შესისხორცება და საკუთარი ქოლგის ქვეშ პატრონობა.